გამოგვიგზავნა გიო ფირცხალავამ ბათუმში 23 დეკემბერს ჰაერის ტემპერატურა 24 გრადუსი იყო. ასეთი მაჩვენებელი ბოლო 86 წლის წინ დაფიქსირდა. ბოლოს? ბოლოს, ხო. რომელი წელი იყო 90000? ანუ მეც ვერ მოვესწარი ხო ასე ხარ და იშვიათი ფენომენია. ხო და მაშინ კონდათ ეს ტემპერატურა ზომავდნენ თუ უბრალოდ ცხელაო ვიღაცამ თქო? ძალიან ცხელ. და ჩაიწერა. რაღაცნაირი ზამთარია, ისე ძალიან თბილი. ცრუ ზამთარია. ხო, თოვლი გჭირდება გარკვეულ კატეგორია ხალხს. შენი კითხვა სლიანი რომ გიყვარს თორე, მე წავალ ვითევზავე. მე ჩემს მისწრება ესეთი ზამთარი. ამ თევზაობას და კი მეზე ნიგოზეთ ნუატენი ყველგან და კარგი. რომ მეთქვა წავალ ნიგოზეთში ვითევზავეო, სუთავს გამიშეჭქო. სპეციალურად დავზოგე. შენ კმაყოფილი ხარ სიცივე არ გიყვარს? ნუ სიცივე და თოვლი და ზამთარი. ამას მაგრა არ უყვარს სიცივე. ეს გაკმაყოფილია რაღაცა. ამას გადაღებაზე რო ვიყავით, გახსოვს რო გაშეშდა? ო, გავიყინე. გაიბლიკა და კანკალიო. რა თქმა? გაიბლიკა. გაიბლიკა რა თქმა. გაიბლიკა რა. ანუ ბლიკი, ბლიკი და ეს. გაიბლიკა. და კანკალიო. გაიბლიკა რას ნიშნავს? გაიბლიკა. მე განაერი ახსნა. გაიყინა. აი, ეგ სხვა სიტყვაა. ყინვა, იგივე ბლიკი, ხო? ანუ ძირს რო ჩაურმავდეთ სიტყვის ძირს.